Literatūris muzeumši ki kartuali da holandieli fotografebis namuševrebi gamo ipinagia sazugadoeba sakartvelos finansuri mkhardeçerit kulturis ganvitarebis fondit Atom Peter van der Meeris da Guram Tsimbakhashvilis fotoarkivebis ekspozitsia moaqo. Kartuali rejisorebis shavtetri portretebi literatūris muzeumis darbazebs 10 dghis ganmalobashi daamshenebs. Ekspozitsiis detalebi da shepasebebi nakhet Tamar Khrtselitsis reportajshi. Ფოტოგრაფმა ამ და სხვა ცნობილი რეჟისორების პორტრეტებს თავი მოუყარა და ერთ ექსპოზიცია დაქცია. ფოტოების ფირზე აღბეჭდა 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანი წლების დასაწყისში ხდებოდა. Ამ პერიოდში გურამ წიბახაშვილი ქართულ რეჟისორებთან თანამშრომლობდა. Ამბობს, რომ 20 წლის წინანდელმა ფოტოებმა დღეს უკვე დოკუმენტური დატვირთვა შეიძინა. Ფოტოგრაფისთვის კინოში მუშაობა ძალიან საინტერესოა. Გარდა იმისა, რომ ასრულებ ოფიციალურ სამუშაოს, რომ გადაიღო კინოს სარეკლამო კადრები. Გარდა ამისა შეგვიძლია დააკვირდეთ და გადაიღო როგორ იღება ფილმი. Ექსპოზიცია ლიტერატურის მუზეუმში ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით იმართება. Გურამ წიბახაშვილის ნამუშევრებთან ერთად გამოფენაზე ჰოლანდიელი ფოტოგრაფის პიტერ ვან დერ მეერის ასევე ძველი ფოტოებია. Როგორც საღამოს ორგანიზატორი ინეკე სმიტს იყვება, ეს ის პერიოდია, როდესაც ორივე ხელოვანი ინტენსიურად იღებდა კინორეჟისორთა ფოტოებს, როგორც საქართველოში, ასევე როტერდამის საერთაშორისო კინოფესტივალზე. Ეს იყო ერთ-ერთი პირველი კინოფესტივალი საბჭოთა კავშირის ფარგლებს გარეთ, სადაც ქართულ ფილმებს აჩვენებდნენ. წარმოიდგინეთ, რომ პიტერი მუშაობდა კინოფესტივალებზე, კინოთეატრებში და ფოტოებს იქიღებდა. ამავე დროს მას ყოველთვის ჰქონდა სასტუმროში ერთი სპეციალურად მოწყობილი ოთახი, რომელსაც ხშირად სტუმრობდნენ რეჟისორები საკუთარი პორტრეტების გადასაღებად. Peter van der Meeri ექსპოზიციის გახსნას არ ესწრება. Გარკვეული მიზეზების გამო მან თბილისში ჩამოსვლა ვერ მოახერხა. Სამაგიეროდ გამოფენა ქართველმა რეჟისორებმა დაათვალიერეს. ძალიან დიდი შაბათი მოახდინა იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ სადღაც წავედი სულ სხვა დროში, რომელიც სამწუხაროდ არ არის. ქართველი და ჰოლანდიელი ფოტოგრაფების თვალით დანახული ეგრეთ წოდებული გარდაქმნის პერიოდის კინორეჟისორთა პორტრეტების გამოფენა თბილისის მე-11 საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში მოეწყო. ექსპოზიცია ლიტერატურის მუზეუმში 10 დღეს დარჩება.